თქვენი უნარები, თქვენი შესაძლებლობა და სიმამაცე არის ზუსტად იმ დონის, რა დონესაც უნდა აკმაყოფილებდეს ნატოს წევრი ქვეყანა. უშუალო ხელმძღვანელობაში და სათავეში იდგა მინისტრი. მემსახურები საქართველოს. მართვის პუნქტს, რომელიც გამდამუშავებლად, ასევე საზიანტო ქვედანაყოფების სამართავად. ანტისაჰაერო სისტემა და ავიაცია არის ერთ-ერთი პრიორიტეტი ჩვენთვის და შესაბამისად წელს ბიუჯეტიდან 23 მილიონი მიუმართეთ სწორედ ავიაციის მოდერნიზებისკენ. რაც შეეხება ანტისაჰაერო სისტემას, თქვენ ხედავთ უკვე ახალ შეიარაღებას, რომელიც ჩვენ საფრანგეთთან ხელშეკრულების ფარგლებში შევიძინეთ. პირველი ფაზა წელს ამით დავასრულეთ და რასაკვირველია, ჩვენთვის პრიორიტეტი რჩება ანტისაჰაერო სისტემა, მათ შორის სტრატეგიულ ამოცანების შესრულებასთან ერთად ტაქტიკური ამოცანებისთვის, მცირე ზომის ტაქტიკური დანაყოფისთვის ანტისაჰაერო სისტემების შეძენაც. ასე რომ მომავალში ჩვენი შესყიდვების სტრატეგიიდან გამომდინარე, ესეც იქნება ერთ-ერთი პრიორიტეტი იმისთვის, რომ ჩვენი თავდაცვითი შესაძლებლობები იყოს უფრო მაღალი დონის და იყოს მათ შორის საჰაერო საფრთხეების ადეკვატური პასუხის გამცემიც. საჰაერო თავდაცვითი შესაძლებლობების განვითარება, ეს არის თავდაცვის სამინისტროს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება ტანკსაწინააღმდეგო შესაძლებლობების განვითარებასთან ერთად. როგორც მოგეხსენებათ, უკვე მივიღეთ ფრანგებთან დადებული კონტრაქტის შესაბამისად და დასრულდა ფაზა პირველი. ჩვენს უკან წარმოდგენილი არის როგორც პირველ ეტაპზე პასიური თავდაცვის სისტემა, მომავალში ჩვენ მივიღებთ, უახლოს მომავალში მივიღებთ ასევე აქტიური თავდაცვის სისტემებს. თავდაცვის შესაძლებლობის განვითარება გაგრძელდება მომავალ წლებშიც და დარჩება საქართველოს შეიარაღებული ძალების ერთ-ერთ მნიშვნელოვან მიმართულებად.